დღეს მეფე ერეკლეს დაბადებიდან 304 წლისთავის აღნიშვნა არის. მნიშვნელოვანი დღე არის კახეთისთვის და მთლიან საქართველოსთვის, ჩვენი გმირი მეფის დაბადების დღე. მეფის, რომელმაც თავისი ცხოვრებით, ბრძოლით დაამტკიცა თუ რას ნიშნავს სამშობლოს სიყვარული, მეფის, რომელიც მთავარი სურვილი და მიზანი იყო ქვეყნის ერთიანობა, მეფის, რომელიც მთავარი ამოცანა იყო ქვეყნის დაცვა გარე საფრთხეებიდან და ამას შეალია მან თავისი მთელი ცხოვრება. ჩვენ ხედავდით, რომ ბოლო პერიოდი როგორ მცდელობა არის ოპოზიციის მხრიდან, რომ ყველაფერს ქართულს, ყველაფერს ტრადიციულს, ყველაფერს ისტორიულს მიაყენონ შეურაცხყოფა, დააკრინონ, ამოშალონ ჩვენი მეხსიერებიდან, ჩაანაცვლონ ის უცხო ღირებულებებით, უცხო ქვეყნების ისტორიული პერსონაჟებით, თუ უცხო ქვეყნების ისტორიებით ზოგადად ჩაგვინაცვლონ ქართული ისტორია და ჩვენი გმირები. და ჩვენ ნახეთ თუ რა პასუხი გასცა ამ ყველაფერს 26 ოქტომბერს ქართულმა ხალხმა, მაშინ როდესაც ყველას მათ, ვინც შეურაცხყოფას აყენებდა ჩვენ გმირ მეფეებს, ვინც შეურაცხყოფას აყენებდა ჩვენ ტრადიციებს, ჩვენს რელიგიას, ყველას მათ საკადრისი ადგილი მიუჩინა იქ, სადაც უნდა იყვნენ ისეთი ძალები, რომლებსაც არაფერი აქვს ჩვენ საერთო სამშობლოსთან. ზეწოლა გრძელდება დასავლეთიდან, მაგალითად ევროკავშირის სახელმწიფო კომისარმა კიდევ ერთხელ თქვა, რომ გადაიხედება გაფართოების ნაწილი თუ გაუქმდება ეს კანონებიო, ამაზე აკეთებენ განცხადებებს შოლცი და მაკრონი. მე მგონი ახლა უკვე ცოტა ღიად ისმის კითხვა თუ რა არის ევროპული ღირებულებები. ჩვენ ხშირად გველაპარაკებიან ამ კათედრიდან ევროპული ღირებულებების, თუმცა ქართველებში უკვე კითხვის ნიშანი რჩება, ჩვენ გვესმის თუ არა ერთნაირად თუ რას ნიშნავს ეს ევროპული ღირებულებები. წარმოუდგენელი არის ქართველებისთვის, რომ ევროპული ღირებულება იყოს სხვა ქვეყანაში დაფარულად თანხების ხარჯვა იმისთვის, რომ ზეგავლენა მოახდინოს სხვა ქვეყნის პოლიტიკაზე. ეს რა თქმა უნდა არ არის ევროპული ღირებულება. თუ კი ამას რომელიმე ევროპელი ასე თვლის, მაშინ ღია თქვა და არა ასე შეფარულად. გაუგებარია ქართველი ხალხისთვის, რომ ევროპული ღირებულება შეიძლება იყოს ბაღებში, სკოლებში LGBT პროპაგანდა. გითხარ მაშინ, რომ ეს არის თურმე ევროპული ღირებულება და ჩვენ ვწდებოდით აქამდე და სხვა რაღაც გვეგონა ევროპა და ევროპული ღირებულება. ჩვენ ქართველები ვართ დიახაც ევროპული ღირებულებების თანაშემოქმედი. ჩვენ ქართული კულტურა არის თანაშემოქმედი ევროპული კულტურისა. ამიტომ როცა ვსაუბრობთ ევროპულ ღირებულებებზე, ჩვენ ვსაუბრობთ უპირველეს ყოვლისა მათ შორის ქართულ ღირებულებებზე. და გვითხრან, აგვიხსნან, თუ კი სხვა ქვეყანაში ფარულად ფულის ხარჯვა არის ევროპული ღირებულებები, მაშინ გამოდის, რომ ჩვენ სხვადასხვანაირად გვესმის ეს ღირებულებები. თუ კი სკოლებში და ბაღებში LGBT პროპაგანდა არის ევროპული ღირებულება, თუ კი სკოლებში და ბაღებში იმის პროპაგანდა რო არსებობს უთვალავის სქესი, ეს არის ევროპული ღირებულება, მაშინ გამოდის, რომ ჩვენ სხვადასხვანაირად გვესმის ევროპული ღირებულება. ამიტომ გვითხრან ეს პირდაპირ რა არის ევროპული ღირებულება. იწოდებენ რომ შეცვალოს ხელისუფლებამ გეზი და გააუქმოს კანონი. საუბარია რუსულ კანონზე, ხოლო ამ შემთხვევაში მოხდება გადაიხედოს ევროკავშირში გაწევრიანების საკითხი. ამაზეა საუბარი და არა LGBT კანონზე. უშუალოდ ამ საკითხს განიხილავს ეს სამი ევროპული ქვეყანა. აპირებთ თუ ჯერ ამიტომ ჯელობა ან უკან გაწევა ხომ არ იგეგმება. არ ვიცი, რუსულ კანონთან დაკავშირებით აბა რუსეთის ხელისუფლებას უნდა მივართოთ. უშუალოდ ამაზეა საუბარი. რუსეთის ხელისუფლება კიდევ ერთხელ რუსულ კანონებთან დაკავშირებით უნდა მივართოთ რუსეთის ხელისუფლებას. ორი დღეა ოპოზიცია დადის შესახებ კანონზე გეკითხებით. ორი დღეა ოპოზიცია დადის სასამართლოში და არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით მხოლოდ საჯარო წყაროებზე აპელირებს. თუ რომელიმე კანონი არის რუსული, კიდევ ერთხელ მიმართეთ რუსეთის ხელისუფლებას. ბატონო შალვა, მოკლედ ოპოზიცია დადის სასამართლოში, მხოლოდ საჯარო რუსულ კანონებს იღებს რუსეთის ხელისუფლება და შესაბამისად გადახედვასაც წარმოებს რუსეთის ხელისუფლება. გამარჯობა. ახლა გიფასებ. რაც შეეხება გამჭვირვალობის კანონს, ეს არის ყველაზე ერთ-ერთი მთავარი ევროპული ღირებულების შესაბამისად მიღებული კანონი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ თანხები, რომელიც იხარჯება საჯარო ასე ვთქვათ წყაროებიდან და განსაკუთრებით თანხები, რომელიც იხარჯება უცხოეთიდან სხვა ქვეყანაში, ეს თანხები უნდა იყოს გამჭვირვალე. წერტილი
ეს არის ევროპული ღირებულება. გამოვიდეს და ვინმე თქვას, რომ სხვა ქვეყანაში ფულის ხარჯვის გაუმჭვირვალობა არის ევროპული ღირებულება და ძალიან მაინტერესებს ვინ იტყვის ამას, რომ ფულის გაუმჭვირვალობა ყოფილა თურმე ევროპული ღირებულება. ვიცით რა, ჩვენ გარშემო გვივლიან სხვადასხვა არაპირდაპირი შემოვლითი არგუმენტებით. პირდაპირ თქვან, ფულის გაუმჭვირვალედ ხარჯვა საქართველოში არის თუ არა ეს ევროპული ღირებულება და კონკრეტულად ევროკავშირის ბიუჯეტიდან თანხები საქართველოში იხარჯება ფარულად. მაგალითად, ევროპის დემოკრატიის ფონდი ფარულად ხარჯავს საქართველოში ფულს, მათ შორის პოლიტიკაში და ეს არაერთხელ განხდალა სკანდალის საკითხი. კითხვა არის მარტივი, აპირებს თუ არა ევროკავშირი მიყვეს მისსავე გაცხადებულ ღირებულებებს და გაასაჯაროოს საკუთარი ხარჯები საქართველოში, საკუთარი ბიუჯეტიდან მიმართული ხარჯები საქართველოში, აპირებს თუ არა მიყვეს მისავე გაცხადებულ პრინციპებს და იყოს გამჭვირვალე მისი ფინანსები საქართველოში. ეს გვაინტერესებს და ამაზე გვინდა ჯერ პასუხი ევროპელი სხვადასხვა ჩინოსნებისგან და ამის შემდეგ მოგახსენებთ სხვა საკითხებსაც. შეუძლებელია საუბრობთ ელემენტარულ საკითხებზე. სირცხვილიც კი არის ახლა 21 საუკუნეში გვიმტკიცებენ პირდაპირ რომ უნდა იყოს ფარული ფული რომელიც იხარჯება საქართველოში. თუ რა მავნე ზეგავლენა აქვს ამ ფარულ ფულს საქართველოში ამას ყველა ხედავ. როდესაც აღმოვაჩენთ ხოლმე შემდეგ რომ რადიკალი პოლიტიკური პარტიები ფინანსდებიან ევროკავშირის ბიუჯეტიდან და ეს არაერთხელ დადასტურდა და მე სხვა დროსაც მithქვამს რომ ჩემთან პირად საუბრებში დაუდასტურებია ევროპელ ზოგიერთ ჩინოსანს რომ მან ნახა მაგალითად ევროპის დემოკრატიის ფონდის პროექტები სია და დამიდასტურა მე და დამეთანხმა იმაში რომ ნამდვილად იქ ჩანდა პოლიტიკური დღის წესრიგი ამ დაფინანსებებში თუმცა ჩემ თხოვნაზე რომ იქნებ ჩემთვისაც ეჩვენებინა ესეა მივიღე უარი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ საქართველოში დახარჯულ ფულზე ამიტომ ყველა შეეშვას ფარისევლობას და იხემძღვანოს იმ ღირებულებებით რომელზეც მართლაც ვდგავართ ჩვენ ყველა ევროპელი არა მხოლოდ სხვადასხვა ქვეყანა ევროკავშირის წევრი, არამედ საქართველოს როგორც ევროპული ქვეყანა. ბატონ შალვა, პირდაპირ ეთერში ვარ. ოპოზიცია 2 დღეა დადის სასამართლოებში და არჩევნების გაყალბებასთან დაკავშირებით მხოლოდ საჯარო წყაროებით აპელირებს. აი, თქვენი აზრით ისინი ვერ წარადგენენ მტკიცებულებებს, ეს რაზე უნდა მიუთითოს? ფაქტობრივად იცით რომ ოპოზიცია საერთოდ არსად არ დადის. საქართველოს სასამართლოებში შეტანილი სარჩელებიდან თუ ზუსტად მახსოვს ახლა სტატისტიკა დაახლოებით 68 საჩივარი არის შესული საქართველოს სასამართლოებში არჩევნებზე და 68 აქედან 64 არის NGO-ების და 4 არის პარტიების ისიც ერთი პარტიის ლელოს შეტანილი საჩივრებია ისიც ეხება იმას რომ სიებს ითხოვა ამიტომ ესეც ძალზე პარადოქსია და ამასაც უნდა დაუფიქრდეთ როგორც აღმოჩნდა საქართველოში განსხვავებით სხვა ქვეყნებიდან როდესაც არის საარჩევნო დავები, ამას დაობენ საარჩევნო სუბიექტები. იმიტომ ეს პარტიებს ეხება, ხო, მათ ხმებს ეხება საბოლოო ჯამში. აღმოჩნდა ჩვენთან პარტიები თურმე საერთოდ არ მიმართავენ სასამართლოს და უცხო ქვეყნიდან 100%-იანი დაფინანსებული NGO-ები არიან დაკავებული ქართული არჩევნებისთვის ძირის გამოთხრაში. ესეც ხო ჩვენ დასკვნის საშუალებას გვაძლევს იმაზე თუ რასთან გვაქვს საქმე, რომ აღმოჩნდა და ხედავთ ახლა უკვე პირდაპირ, ამას ხედავდით უბრალოდ წინასაარჩევნოდ რომ ეს მილიონერი NGO-ები რომელიც სრულად უცხოეთიდან ფინანსდებიან საქართველოში საარჩევნო კამპანიას ეწეოდნენ და ახლა ხედავთ რომ ზუსტად ეს მილიონერი NGO-ები არიან უცხოური დაფინანსების მოქმედი რომლებიც ცდილობენ რომ ჩაშალონ საქართველოს არჩევნები და თხმა წაართვან 1.100.000 ამომრჩეველს ვინც საქართველოს ვინც ქართული ოცნების მომხრეა და მათ შორის ოპოზიციის ამომრჩევლებსაც წაართვან ხმა და მათი ნების მიხედვით იყოს შემდეგ ხელისუფლებების შერჩეული. ამიტომ ესეც დასკვნაა რომ ოპოზიცია არაფერს არ ასარჩევს, სულ ქონდათ 4 კინკილა საჩივარი სასამართლოში, აქედან აპელაციაში 3 წაიღეს, ერთს თვითონაც თქვეს უარი. ძირითადად ჩვენ ხედავთ, რომ ქართულ დემოკრატიას ბრძოლა გამოუცხადა რამდენიმე უცხოური დაფინანსების მქონე მილიონერმა NGO. ბატონ შალვა, დღეს 7 ნოემბერია, უკაცრავად პირდაპირ ეთერში ვარ, დღეს 7 ნოემბერია, საბამისად უმძიმესი დღეა ჩვენი ქვეყნის ახლის ისტორიაში. აი, ძალა დღესაც არ გრძნობს პასუხისმგებლობას იმ დანაშაულებებზე, რაც წინა ხელისუფლების რეჟიმის დროს მოხდა. აი, როგორ შეაფასებთ ამ უმძიმეს თარიღს? ეს არის იმის შედეგი, რომ თავის დროზე, როდესაც 2012 წელს ქართულმა ხალხმა განაჩენი გამოუტანა ნაციონალურ მოძრაობას და მთლიანად ამ იდეოლოგიას, რასაც ნაცობა ქვია,
ამას მაშინ და დღემდე ხელს აფარებენ მათი უცხოელი მფარველები, რომ მათ არ შეეხოთ მართლმსაჯულების ხელი. ჩვენ ნახეთ, რომ რამდენიმე ათეული მაღალჩინოსანი პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი, მინისტრები გასამართლებული იქნენ, თუმცა აქაც ხედავთ დღემდე, როგორც ცდილობენ, რომ გაათეთრონ ეს ყვავივით შავი ნაცმოძრაობის პოლიტიკოსები იმისთვის, რომ რაღაცნაირად ლეგიტიმაცია მისცენ. მაგრამ ესეთი დღეები გვახსენებს ზუსტად სინამდვილეში ვისთან გვაქვს საქმე. ეს ისეთივე იდეოლოგია, ვინაიდან ეს არ არის დაკავშირებული დროსთან და პარტიასთან, ეს არის იდეოლოგია. ნაცობა როგორც იდეოლოგია და ყველა ვინც აი ამ იდეოლოგიის ქვეშ არის, ყველა არის ისეთი ჯგუფი, რომელიც ყველანაირ ძალადობაზე წამსვლელი არის. ამიტომ ვამბობდით ეხლაც, რომ 1 გრამი ძალაუფლება ამ ხალხს რომ მისცენ, ყველას ათითაოდ მიგვაყენებენ კედელთან. ყველას, ვინც მათ არ ეთანხმება, მიაყენებენ კედელთან. როგორც 7 ნოემბერს ეს მოუწყეს ეგზეკუცია ქართველ ხალხს. მნიშვნელობა არ აქვს, ეს ხალხი გაფანტულია დღეს, ზოგი პოლიტიკაშია, ზოგი არასამთავრობო სექტორშია, მაგრამ ხედავთ ხოლმე სოციალებში მათ ამოხეთქვას, ასე ვთქვათ, ბოღმისა, რომ ერთი სული აქვს, ოღონდ ხელში მისცა ცოტა ძალაუფლება და გადაუვლია მთლიან საქართველოს. ხალხის ძალა ამბობს, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ არჩევნების დღეს ბარიერი გადაალახინა დამოუკიდებელმა აუდიტორულმა კომპანიამ არჩევნებთან დაკავშირებით გამოაქვეყნა დასკვნა, სადაც წერია, რომ ერთი ადამიანის მიერ რამდენჯერმე ხმისმიცემის არც ერთი ფაქტი არ დადასტურებულა. გარდა ამისა, დასკვნაში წერია, რომ CSKOM წარმატებით განახორციელა ტექნიკური პროცედურები და დაადასტურა, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისიის სერვერებზე არსებული ამომრჩეველთა სიები აპარატებში შეყვანილი სიების იდენტურია. როგორ შეაფასებთ ამ დასკვნას, ოპოზიციას ასეთი დასკვნები აცრის თუ არა გაყალბებასთან დაკავშირებით არგუმენტებს ხელიდან? მაგ თქმა უნდა, ეს არის მარტივი ჭეშმარიტება, რაზეც არაერთხელ ვსაუბრობთ და წინა აუდიტორის დასკვნების ამ პასუხს იძლეოდა და სხვათა შორის მიზანი სწორედ იმისა, რომ თითქოს დუბლირება შესაძლებელი და ასე შემდეგ, რასაც და ერთი პირადობის მოწმობით სხვადასხვა ადგილას მიცემა იყო ხმის შესაძლებელი, ეს დეზინფორმაცია ვრცელდებოდა მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციების პირით, რომლებიც დამკვირვებლების სახით იყვნენ წარმოდგენილი და შემდეგ აი ამ დღეებში სხვადასხვა უცხოელ პარტნიორთან ურთიერთობაში შემდეგ გვიწევს ამ ყველაფრის ახსნა, იმდენად გააჯინეს რაღაც ტყუილები უცხოელებშიც მათ შორის, რომ გვიწევს ახსნა, რომ ტექნიკურად რაღაც არის შეუძლებელი. ამიტომ პასუხისმგებლობა კიდევ ერთხელ არის არა ამ NGO-ებში, არა ისვეთში, გამჭვირვალობაში, საიაში. პასუხისმგებლები არიან მათი დონორები, რომლებიც აი ამ დეზინფორმაციულ ნარატივებს საქართველოს წინააღმდეგ აფინანსებენ. და ზუსტად მათი პასუხისმგებლობა არის, მე ვთქვი კიდევაც, ამას წინ საერთაშორისო გამჭვირვალობამ გაავრცელა დეზინფორმაცია, თითქოს საქართველოს პარლამენტი პრეზიდენტის მოწვევის გარეშე ვერ შეიკრიბება და ან საერთაშორისო გამჭვირვალობამ თავად უარყოს ეს დეზინფორმაცია, ან მისმა დონორმა შვედეთის საელჩო გამოვიდეს და უარყოს ეს დეზინფორმაცია. ვინაიდან ზუსტად ესეთი დეზინფორმაციები არის, რომელიც ჯდება შემდეგ საზღვარგარეთ მათივე სამინისტროებში და აქეთ გვეკითხებიან შემდეგ რა არის სიმართლე და ტყუილი. აი ახლა შეუძლია შვედეთის საელჩოს მოიქცეს პასუხისმგებლიანი დონორის სახით და არა ისე უპასუხისმგებლად, როგორც აქამდე იქცეოდა და მოუწოდოს გამჭვირვალობას, რომ ან თავად საერთაშორისო გამჭვირვალობამ უარყოს ეს დეზინფორმაცია, რომ თითქოს პარლამენტი პრეზიდენტის მოწვევის გარეშე ვერ შეიკრიბება, ან თავად გამოვიდეს შვედეთის საელჩოს წარმომადგენელი და თავად უარყოს ეს დეზინფორმაცია, ვინაიდან მათმა ფულმა და დაფინანსებამ გახადა შესაძლებელი, რომ ეს ტყუილი ვრცელდება საქართველოში თუ მის აზრით ნაციონალურმა მოძრაობამ არჩევნების დღეს გადაალახინა გახარიესალეროს ბარიერი გადაალახინა. ეს რო გითხრათ, მაშინ როდესაც აკროეგენ ერთხელ და არ არიან ლეროს ბარიერის გადალახვაში დაეხმარა. ამაზე ქართული ოცნების საპარლამენტო სისტემა ზურაბ ხადაგიძემ ისაუბრა, რომლის თქმით მარტო ნაცმოძრაობა რომ იყოს პარლამენტში, მისი როგორც ოპოზიციის წონა და პოლიტიკოსების წონა ნულია. კი ბატონო, ორი ფაქტი არის, რადგან უნდა ვიმჯეროთ. ერთი ეს არის, რომ ამ არჩევნებში თავად თქვეს, რომ ეს იყო რეფერენდუმი ორ ძალას შორის, ქართულ ოცნებას და მის მოპირისპირედ ყოფ ძალას შორის, ანუ ნაცმოძრაობას შორის. ამიტომ ამ არჩევნებზე ყველა ეს პარტია გაფორმდა როგორც საბოლოოდ ოფიციალურად და საჯაროდ როგორც ნაცმოძრაობა. ასე რომ ამას ესენი ვეღარ გაიქცევია. მათ შორის ეს ბარიერი გადალახული 4 პარტია ამ არჩევნების შემდეგ თავად გაიფორმეს თავი როგორც ნაცმოძრაობა. ეს ერთი და მეორე, ჩვენც ვაკვირდებოდით და არა მხოლოდ ვაკვირდებოდით, საჯაროდაც ითქვა რამდენიმე აქტივისტის მხრიდან, რომ იყო ასე ვთქვათ კოორდინირებული ხმისმიცემა, როდესაც რამდენიმე ადამიანი
თქვა ოჯახში რო იყო, ანაწილებდნენ ხმას სხვადასხვა პარტიაზე და ეს იყო კოორდინირებული ქცევა იმისთვის, რომ სხვადასხვა პარტიებზე გადაინაწილებინათ ხმები და ასე გაიყვანათ რამდენიმე პარტია, გადაელახა რამდენიმე პარტიას ბარიერი, მათი ამოცანა იყო, რომ ქართულ ოცნებას არ მიეღო საპარლამენტო უმრავლესობა. მაგრამ ნახეთ, რომ ამის საპირისპიროდ დადგა ქუდზე კაცი, აი ეს რიგები თვითონ რო უხაროდა და საცობები აღმოჩნდა, რომ ზუსტად მათ საწინააღმდეგო ხმის მისაცემად მიდიოდნენ თავის საარჩევნო უბნებში. ადავას შეხვდით, ამდენს პასუხი. მე უნდა თესტი გავიწყო. გადავალ, საზოგადოებრივ მოუწყო. ბატონო, რამოლოდინი გაქვთ შევაწყვეტა ოპოზიცია, ან ოპოზიციის ნაწილი პარლამენტში და თუ და მაგას ვერ არშევა, ასეთ შემთხვევაში დაკითხვაზე არ მიდიან მაგალითად მოკლედ, ერთი, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ოპოზიცია იქნება თუ არა პარლამენტში, ეს გვასწავლა ჩვენ მათ შორის მე-10 მოწვევის პარლამენტმა, რომელშიც ისინი გვიან შემოვიდნენ, მაგრამ მათი შემოსვლა, არ შემოსვლას არანაირი მნიშვნელობა პარლამენტის არ ქონია. გარდა შფოთისა და ისტერიისა პარლამენტში არაფერი არ მოუწყვეტ. ამიტომ ჩვენი ქვეყნისთვის, პარლამენტისთვის და პარლამენტის ფუნქციონირებისთვის ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. მეორეს მე დარწმუნებული ვარ, ადრე თუ გვიან რა თქმა უნდა შემოვლენ. ამ მოწვევის პარლამენტოც ეგვასწავლა. შემოვიდნენ კი არა 2021 წლის დეკემბერში გვეხვეწებოდნენ, რომ ის დაკარგული ხელფასები რაც ჰქონდათ მათ არ შემოსვლის გამო აგვედგინა და დეკემბრის ბოლო რიცხვებში სპეციალურად შეიკრიბა ჯერ ხაზინადართა საბჭო, შემდეგ ბიურო შევიკრიბეთ სპეციალურად, რომ ეს მათი მსუყე თანხები რაღაცნაირად მიეღოთ და ჩარიცხოდათ თავის ანგარიშებზე. ასე რომ ეს ხალხი რა თქმა უნდა შემოვა, იმიტომ რომ მათ არანაირი ღირებულებები არ გააჩნიათ, ერთი, მეორე მათ რასაც ეტყვიან, ისე მოიქცევიან და დარწმუნებული ვარ, საბოლოო ჯამში ასე ეტყვიან, რომ იქნება შემოვიდნენ პარლამენტში, შიგნით ყავდეთ ბუნტის თავები და ისტერიის მომწყობები. კორუფციის კონტროლის კანონის უზენაესობისა და რეგულირების ხარისხის ინდექსი საქართველოს მოწინავე პოზიციაზეა, რაც ნიშნავს, როდესაც ყველაზე გავლენიანი საერთაშორისო ორგანიზაციების კვლევებში ჩვენ ქვეყანას ასეთი პროგრესია და ასეთ პროგრესს აღწევს ზოგადად. ეს მეტყველებს ერთ რამეზე, რომ სხვაობა არის ზოგიერთის მხრიდან აღქმების ჩამოყალიბების სულისა და ფაქტებს შორის. მე გუშინ, როდესაც მიულოცე დონალდ ტრამპს გამარჯვება, მათ შორის ისიც აღვნიშნე, რომ ეს იმის მანიშნებელი არის, რომ სოფლიო პოლიტიკაშიც უფრო რეალობა წამოვა წინა პლანზე და ისადგურებს და გაიმარჯვებს, რეალობა გაიმარჯვებს აღქმებზე და მე ამისი დიდი იმედი მაქვს. სამწუხაროდ ჩვენ ვხედავთ, ეს არ არის პირველი შემთხვევა, ვხედავთ განცხადებებს ხოლმე სხვადასხვა პოლიტიკოსების მხრიდან, უცხოელი პოლიტიკოსების მხრიდან და რაღაცნაირად ისეა, რომ აი ბედიც ისეთი არის, რომ ზუსტად იმ დღეებში მე გამოვა სხვადასხვა ანგარიში, რომელიც ეფუძნება ფაქტებს და პირდაპირ ამხელს ამ უცხოელ პოლიტიკოსებს, რომ აბსოლუტურად აცდენილი არიან რეალობას. სინამდვილეში ამბობენ, რომ საქართველოში მოიღრუბლა და ბნელა, სინამდვილეში არის მზე, სინათლე და საქართველოს და მზე, სინათლე და მშვიდობა ჩვენს ქვეყანაში, რაც თავარია და კეთილდღეობისკენ მიმავალი საზოგადოება და სახელმწიფო. საქართველოს სასამართლოში მიმდინარეობს ოპოზიციის წარმომადგენლების დაკვეთა, მათ შორის არის ზურაგ ჭავხალიძე, რომელიც ამბობს, რომ გაკვირვებულია, რატო დაიბარა სასამართლომ, როცა ინტერნეტში არჩევნების გაყალბების საქმეზე აუარება მასალა. რამდენად სერიოზულია ესეთი განცხადებების გაკეთება? ოპოზიციონერები არ მიდიან გამოკითხვაზე პროკურატურის როგორც ოპოზიცია შეჩვეული არის, რომ გამოუშვებს რაღაც ზეპირ ბრალდებებს, ძირს შეცდილობენ, რომ ძირი გამოუთხარონ არჩევნებს, მიაყენებენ ქვეყანას რეპუტაციულ ზიანს და შემდეგ ფეხზე გადაიდებენ და ხარობენ და ხალისობენ იმით, როგორ ვისმენთ სხვადასხვა განცხადებებს ერთი ქვეყნიდან თუ მეორე ქვეყნიდან. კეთილი ინებონ და თუ კი აქვთ რაიმე საფუძველი ამ ბრალდებისა, რომელსაც ისინი უყენებენ საკუთარ ქვეყანას, წარადგინონ ეს მტკიცებულებები შესაბამის ორგანოებში. ხო უნდათ გამოძიება. აბატონო, გამოძიება მიიღეს და წარადგინონ, ეხლა რაიმე მტკიცებულება თუ აქვთ და თუ არ აქვთ, საზოგადოება კიდევ ერთხელ შეაფასებს მათ როგორც ჭორიკანა პოლიტიკოსს. არ მიდიან ისინი გამოკითხვაზე, როგორც მე მგონი სამართლესთან გამოკითხვას დათანხმდნენ თუ იყვნენ კიდევაც გუშინ. დიახ, ხო. მნიშვნელობა არ აქვს ესეც ხა თანაბარწონადი გამოკითხვა, ეს მათი უფლება აირჩიონ რა ფორმით იქნა გამოკითხული, მაგრამ გამოკითხვის დროს ან წარადგინონ მტკიცებულებები, ან თქვა რომ ჩვეულებრივი ჭორიკნები არის.
ჭორიკანები არის. დიდი მადლობა. თქვენ გიპასუხეთ. ბატონო დავით, მოლოთ პატეცად, ბატონო დავით, უნდა ჩავწერო რა. ბატონო დავით, კარგად ისო რა მათიკაშვილი უნდა ჩავწერო უთხარი.